Сيني വീഡിയോში ვისაუბრეთ იმაზე რომ თუ მოქვს რაღაც ძაფი რომელიც თავსაც გამოძრავებს ზემოთ ქვემოთ მაშინ მასში აღიძروება ერთგვარი ტალღა რომელიც განაგძობს ამ ძაფში მოძრაობას და მოდი ცოტა უკეთ დავხატო პრინციპი ზე უფრო უფრო კომპაქტურადაც თორემ ძალიან დიდ ადგილს იკავებს და თუ რაღაც დროის შემდეგ დაუკويرდი ამ ძაფს ეს ტალღა გადაადგილებული იქნება და ბოლომდე გააღერძლებს მოძრაობას აი ამ ძაფში თუ რაღაცები არ უშლის ხელს ხადია ხო და ამას უწოდეთ ტალღის პულსი და თუ იგივე ზაფია ვიღე და პერიოდულად ვამოძრავე ზემოთ ქვემოთ, ანუ აი მუდმივად მექნა აი ასეთი მოძრაობა, ანუ აი ამ წერტილს ზემოთ და ქვემოთ ვამოძრავებ და ძალიან სწუდი ნახატია ეს ახლა რომ შევხედე, საერთოდ არ მომწონს, ამიტომ მოვიდე ვეცდები რაღაც აი აი ასე, მის შედარებით უკეთესია. ამას თუ ზემოთ ქვემოთ ვამოძრავებ, მაშინ მუდმივად წარმოულშობა აქ ტალღას და ეს იქნება უკვე პერიოდული ტალღა რომელიც გავცელდება ხარზე ისე ამ იმართულებით. ესე იგი, იმედი დავარქვა და ამას პერიოდული талqa. კარგი ბატონო, ესე იგი გვაქვს პერიოდული ტალღა. ახლა საინტერესო არის რა მახასიათებლობები შეგვიძლია ვისაუბროთ. მოდი ერთხელაც ვცდითან პარალელურად ამის გადახატვას, იმიტომ რომ ისეო საკმაოდ მემახინჯება. რა რა მახასიათებლობები შეგვიძლია ვისაუბროთ, რაც რა გვაქვს პერიოდული ტალღა. Ну, პირველი, რაც შეიძლება მოგვაფიქრდეს, არის, რამდენად შორს ვამოძრავებთ აი ამ წერტილს, რამდენად ზემოთ, ქვემოთაა გვაქვს აა, ну, schade я ем рагаца, горизонტის гастру, ხო? Ну, პრაქტიკულად მაინტერესებს აი ამისი ზომარა არის და შეიძლება გახსოთ კიდეც, расуцоდებთ аям сидиდეს. Сидидес, რომელიც მაქსიმალურ გადახრას შეიძლება შეესაბამება, წონასწორობის მდგომარეობიდან. და ну, schade, აქ თუ რაღაც сидиді არის, იგივე იქნება ზუსტად აქაც, ხო? და ასე შემდეგ. Убраду нахазяя ცოტა араზუსტი. Танабаრი ზომის უნდა იყოს ეს ყველაფერი. ამას უწოდებთ амплитуდას ეს არის ამპლიტუდა, ამიტომ მოდი ამ ერთხელს გავაფერადებთ. ესე იგი, ეს არის ჩვენი ტალღის ამპლიტუდა, ანუ მაქსიმალური გადახრა არის წონასწორობის მდგომარეობიდან. ახლა არ უნდა შეგვეშალოს ხოლმე და არ უნდა ჩავრთავოთ რომ ამპლიტუდა არის მთლიანი სიმაღლე, აი ამ მინიმუმიდან მაქსიმუმამდე აი ამ ტალღის. ნუ, წადი აი ამას შეგვიძლია მინიმუმი დავარქვათ, რაღაც ასევით, ხო? да ну если нема машин да ყოველ ვისი მსგავსიც იქნება максиმუმი უბრალოდ макс მიუწარაკ მაგრამ ამპლიტუდა გულიცხობს ზონას სწორების მდებარეობიდან მაქსიმალურ გადახრას და არა ერთი ბოლოდან მეორე ბოლოდან გადახრას ეს უბრალოდ ხანდახან მეზღოვრებსაინტერესებთ როცა ტალღის სიმაღლეს ზომავენ ხოლმე ან რაღაცა ეგეთ მაგრამ ჩვენთვის საინტერესო ახლა არ არის შემდეგ შეიძლება გაჩნდეს კითხვა იმის შესახებ თუ რამდენად სწრაფად ანაი რა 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 დრო არის საჭირო იმისთვის რომ ეს მოძრაობა ერთხელ შევასრულო თავიდან ბოლომდე ანუ აუწიო მე რე მაქსიმალურად თქვენ მოწე და მე დაუბრუნო თავის ადგილას ანუ სხვაგვარად რომ ვთქვა რა დრო სჭირდება ერთ ციკლს ან ციკლი უწოდოთ, აი ამ ერთ სრულ მოძრაობის გაკეთებას. ანუ ზონასწრების მ დაბარებიდან ჯერ მაქსიმუმ სიმაღლეზე ავიდა და მერე მინიმუმზე ჩამოვიდა და მერე დაუბრუნდა თავის თავს, ხო? და ანუ ციკლი, იმიტომ რომ შემდეგ მეორდება იგივე, იწება ისევ ზემოთ ასვლა ზონასწრების მ დაბარებიდან მაქსიმუმისკენ. რა დროს ჭირდება ერთ ციკლს? ამას ჩვენ უწოდებთ პერიოდს. ანუ ეს არის პერიოდი და ეს აღინიშნება დიდი ტთი вое даже ххирят. Ханда ханта аутиц, оно и есть стау, но როგორც წესი, უმეტეს შემთხვევაში наход дидит эти агнешность. Эхла შეიძლება гачנדეს მსგავსი კითხვა, ან მსგავსი რაღაც შეשאბ, მაგრამ ну майнц თან განსხვავებულიც რაც არ უნდა გაგიკვირდეთ და კითხვა ჟღერდეს შემდეგნაირად. რამდენი ციკლი скрулდება წამში? ну, но, როგორც წესი, ах радро сцірდება з нацот, рандени цамян, рагац конкретული дро ისертеული, ისмеба холме да араубрауд радро. ну, ჩვენთვის ყველა же хшират цам би იქნება холме, скорее да эмпериодис сазоми рагаца амоцანებიч. მაგრამ ეხლა მაგას მნიშვნელობა არ აქვს. рандени циклы срулდება цамში. айам സിдидес, რომელიც გვიჩვენებს, თუ рандени циклы срулდება цамში, ეცოდება сихშიре, сихშიре და агинишნება. ხშიরাত ასეთი f-ით frequencies-ს გამო ზოგჯერ ნიუტის აღნიშნავენ, ორიგინალური აღნიშნას. ხშიরাত შეხვდებით და მაგალითად თუ გვაქვს პერიოდი 5 წამი, ხო? ანუ თუ 5 წამის განმავლობაში ასრულებს ერთ ციკლს. აა, ნუ ამ შემთხვევაში ტალღა გვაქვს, მაგრამ айთქვათ, ისე ჩვენ ზერომ იყოს ეს მაგალითი. თუ თქვათ 5 წამი გვინდა იმისთვის, რომ ეს აუწიოთ, ჩამოუწიოთ და დავბრუნოთ თავის ადგილას, მაშინ სიხშირე ამისი რა იქნება? კითხვა არის, რამდენი ციკლი სრულდება წამში? ну ხუთი წამით უნდა მთელ ციკლს მაშინ ერთ წამში მოახერხებ მარტო ციკლის მეხუთედის შესრულებას, ხო? და მართლა ციხში რა იქნება ამ შემთხვევაში, მოდი გვერდზე მივაწერ უბრალოდ 1 მეხუთედი ციკლი წამში. და ამას თავისი ert-ეული აქვს, სინამდვილეში, ეს არის ჰერცი. ასე რომ მოდი ციხში ის ert-ეული დავწეროთ, ეს არის ჰერცი. erci, ხოლო ერდი diserteულ უბრალოდ არის ნუ წამი სტანდარტულად დროის ერთეულები აქვს პერიოდს ცხადია. და თუ დაუკვირდებოდით და ენახავდით რომ პერიოდი და სიხშირე არიან ერთმანეთის შებრუნებული სიიდები, ანუ შეგვიძლია დავუწეროთ რომ სიხშირე არის ერთი გაყოფილი პერიოდზე, ერთი შეფარდებული პერიოდთან და პირიქით ცხადია периодически ერთი ყოფილი სიხშირია ზა. ანუ მაგალითად მე თუ მაქვს მოცემული ესეთი ინფორმაცია რომ ჩემი სისტემა, რაღაც სისტემა მნიშვნელობა არ აქვს რა, 10 cycles ასრულებს წამში. მაშინ თუ მაინტერესებს პერიოდი რა იქნება, ეს იქნება 1/10. Ну, უნდა აтряალდეს ესეც, ეს იქნება წამი შეფარდებული cycle-თან. რაც ნუ რეალურად ნიშნავს იმას, რომ 1/3 წამი არის პერიოდი, ანუ 1/3 წამი ჭირდება სისტემას, რომ შეასრულოს ერთი ციკლი. შემდეგიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიი gada adgildeba ramanzils gaivlis praktikulad da estalgis tsina mkhare ase da varkvat an fronti rogorc kvinda rotsa ert rule cycle shevasrulobtano ay rotsa avi knev chamovi knev khels ta daaubruneb tavis adgilas ay rogor iikneba mashin ganvili manzili modi ase vtkvat ano ay sadamde ikneba misuli estalga da am manzils ay tavidan bolomdre nu akhla akis series nakhatri rom tsarmemidgeni rom ragats dro uga gasulia imetono ay amas martskhnim qoloferi stora da ameton modi ase aviqeb ay akidan akamde aviqeb esegi talgis აი ამ განვლილ მანძილს, ანუ 1 1 1 ციკლის შედეგად ამ მანძილსაც გავავლეს. ამას უწოდებთ ტალღის სიგრძეს. ნუ ეს ერთადერთი გზა არ არის ტალღის სიგრძის განსამარტოდ, შეგვიძლია უბრალოდ დავარქვათ ტალღის სიგრძე მანძილს ვთქვათ, მაქსიმუმიდან მეორე მაქსიმუმამდე. ან ანალოგიურად შეგვიძლია დავარქვათ მინიმუმიდან მეორე მინიმუმამდე ან ზოგადად ნებისმიერ ორ შესაბამის წერტილს ავირჩიე და აი მათ შორის მანძილს დავარქმევ ტალღის სიგრძეს ეს უბრალოდ მაქსიმუმები და მინიმუმები გამოკვეცილია და მარტივი შესადარებელი მაგრამ ერთი რაღაც რაც ასე ვთქვათ შეიძლება ხრიკივით იყოს და pitfall არის ინგლისურად კარგი სიტყვა მაგრამ რადგან რაც შეიძლება რამაც შეიძლება რომ შევიყვანო შეწდომაში თუ მაქსიმუმს ან მინიმუმს არ ავირჩიოთ manzilis gasazomad თუ შესაძლებლად არის ის რომ სწორად უნდა შევარჩიოთ შესაბამისი წერტილები იმიტომ რომ ახლა ხო შეიძლება აი ამაზე გვეფიქრა რომ აი ეს არის შესაბამისი წერტილი, აი ამის ერთ სიმაღლაზე არიან ორივე, ხო? და კი არის ერთ სიმაღლაზე, მაგრამ უნდა გავითვალისწინოთ ისიც სად მიდის, ასე ვთქვათ, აი წირივით რომ გავიარო აი ეს ესტავღა, ჩემი სიჩქარე საით იქნება მიმართული. აი ამ წერტილში როცა ვარ, ზემოთ ავდივარ. ამ წერტილშიც როცა ვარ, ზემოთავდივარ. და თან ერთ სიმაღლაზე არიან, ასე რომ ესენი შესაბამისი წერტილები არიან ამ ტალღაზე, მაგრამ აი აკრომავ ვიღო წერტილი, ახ ქვემოთ ჩავდივარ, ასე რომ ესენი ერთმანეთს არ შეესაბამებიან. ამიტომ ამაtorch-ის მანძილი არ მომცემს ერც ტალღის სიგძეს კარგი ბატონო ესე იგი ტალღის სიგძეს გავარკვიეთ და ისე დიდის ამით რომ დავწერე აქ რაღაცა სიმბოლო და არც თქვი არაფერი ამაზე ამ ამ ტალღის სიგძეს აღნიშნავენ ხოლმე ლამბდა ასოთი მოდი დავწერ გერც ლამბდა არის ტალღის სიგძე და ახლა დავაკვირდი რომ იმდენად იმდენად არეულად წერ ამ რაღაცებს რომ მოდი სხვა ფერში ჩავ書ო მგონი ღირს chartovči chawsva ragat's ganmartebebi, esegi, es ari talgisi cygdze, rats zainteresovajuntis, periodi, tkvit, cygshireu tkvit da, nu, amplituda, amplitudas esegi zalyanad standartulad ragatsevit aragnishnaven, magram ai khshirat sheizhelba shekkhvtet, ubravot didi 10 aragnishnule, impotrom, nu, a-ze izqeva amplituda da magmartivi mizezit. Ekhla, ragodst tkvit gaointeresevda sichkare, ra igo, kho? да, модი ჯერ კარგად გავიაზროთ, ტალღის სიგრძე რას ქვეუბნება თურმე, ლამბდა, რომელიც არის ტალღის ტალღის სიგრძემ არის მანძილი, განმარტოთ მოდი ეს კარგად. ეს არის მანძილი, რომელსაც ტალღა ერთ პერიოდში გადის. ანუ ფშილებში მივაწერია ერთ ციკლში, ანუ პირდაპირ ციკლში, ციკლში გადის. ანუ აი როგორც ნახეთ, ერთი პერიოდი რომ გაივლის, ამდენით ან ერთი ტალღის სიგრძით იქნება გადაადგილებული, ხო? ახლა მე თუ მაინტერესებს სიჩქარე. თომდე ამას აქ წავშლი და თქვენ მოდავწერეს. სიჩქარე. სიჩქარე განმარტების თანახმად რა არის? ეს არის მანძილი გაყოფილი დროზე, ხო? ანუ რაღაცა მანძილი გაიარე, რაღაც დრო დაგჭირდა და გაყოფ ერთმანეთზე მიიღებს სიჩქარეს. ახლა რა მანძილი გავიარე? ვამბობ რომ გავიარე, თქვათ ერთი ტალღის სიგრძე, ხო, ან რაღაც რაოდენობა ტალღის სიგრძეების, მაგრამ ნუ პირობითად ერთი ტალღის სიგრძე დავწერეთ უბრალოდ ამარტივებს საქმეს. ესე იგი, ნუ ეს დავწერე ერთი ტალღის სიგრძე. და რა თქმა უნდა, ამჭირდა რომ გამოვლო ერთი ტალღის სიგრძე. ნუ ახლა ხომ თქვი რომ ტალღის სიგრძე თვითონ განიმარტება როგორც მანძილი რომელსაც ტალღა ერთ პერიოდში გაივლის. ანუ ერთი პერიოდი მომვანდომე რომ გამოვლო ერთი ტალღის სიგრძე. ანუ ერთი პერიოდი დაამჭირდა ამისთვის. ეხლა მოდი ესენი ჩავწეროთ რაც შევამനം ხარ რაღაც ამით და ჩავწეროთ ესენი უკვე აღნიშნებით. ტალღის სიგრძე არის ლამბდა, ანუ ლამბდა უნდა გავყო პერიოდზე, ანუ გამომრავლო ერთი ყოფილი პერიოდზე. და ვთქვით რომ პერიოდი და სიხშირე ასეთ კავშირში არიან ერთმანეთთან, ანუ ერთმანეთის შებრნობული სი სიიდეები არიან, ასე რომ შემიძლია გადავწერო ეს როგორც ლამბდა გამომრავლებული სიხშირიზე. ესე იგი, სიჩქარე ტალღის არის მისი ტალღის სიგრძის და миси сихширис намравли ან миси თალღის სიგრძის შეფერდება მის პერიოდთან ძალიან ხშირად შევხვდებით ასეთ გამოსახულებებს არა ერთ ამოცანაში და მოდი მარტივი ვერსია გავაკეთოთ ეგეთი ამოცანის თქუათ მოცემული გვაქვს რომ სიჩქარე სიჩქქარე რაღაცა თალღის სიჩქქარე თქუათ არის არ ვიცი 100 მეტრი წამი 100 მეტრი წამში და თქუათ მოცემული გვაქვს სიხშირე სიხშირე არის 20 ციკლი ციკლი წამში. პრინციპში შემეცლო ჰერცი დამეწერა, მაგრამ ნუ ჯერ მინდა რომ მაინც კარგად გაიაზროთ ციხში რა რას ნიშნავს, ჰერცებს მეც დავწერთ ხოლმე. მაგრამ ისე 20 ციკლი წამში კარგად რომ გაიაზროთ მაინც ესე ფიზიკური შინაარსით არის შემდეგი RAM. რომ წარმოვიდგინოთ რომ აი აქ ვაკვირდები ნებისმიერ რაღაცა წერტილს, აი თქვათ ვაკვირდები, აი ამ ტალღაში აი ეს წერტილი როგორ მოძრაობს, ხო? თუ ამას დაუკويرდები და სიხშირე ამისი არის აი ა ამ ამ ო ტეთრი მინდო და აი ასე თუ აი ამ ჭრილს უკويرდები და სიხშირე ამ თალღის არის 20 ჰერცი ეს ნიშნავს რომ წამში ეს წერტილი ზემოთ ქვემოთ წავა 20 ჯერ ან წარმო წარმოსადგენადაც საკმაოდ რთული არის ხო ერთერთ ამ თხრობაში ძალიან სტრაფად მოძრაობს ესე იგი ეგ არის ჩვენ სიხშირე ვამბობთ რომ 100 მეტრ წამში შეჭკარით მიდის და გვაინტერესებს როგორი არის თალღის სიგრძე თუ იგი რომ ტალღის სიგრძე გავარკვიოთ, ვიხსენებთ ზუსტად აი ამ დამოკიდებულებას, რომ სიჩქარე, ვაი, ეს არ გამიშავს. სიჩქარე, ეს არის ტალღის სიგრძე გამრავლებული სიხშირიზე. მაშინ აქედან ტალღის სიგრძე იქნება სიჩქარე შეფარდებული სიხშირიდან და ეს იქნება რა? ეს იქნება 100 მეტრი შეფარდებული. მოდი, წილადად დავწერ. მეტრის შეფარდებული წამსთან გამრავლებული, ანუ ეხლა სიხშირეზე უნდა გავყო, ხო? ანუ 1 მეოცედი და აქ მექნება ციკლი შეფარდებული წამთან, ანუ ზემოთავა წამი, ხო? აი ასე. ეხლა წამი და წამი წავა, რეალურად ციკლი მთлад ერთეულსაც არ წარმოადგენს, ცოტა ცოტა არ ერთეულად უნდა მოეფეროთ, უბრალოდ იმითო წერ აქცი იყოს, რომ ჩვენ გავიაზროთ რა ხდება, სინამდვილეში ერთი გაყოფილი წამზე იქნება და სიხშირის ერთეული, რომ ციკლი ესე, სიტყვიერ დახმარებასავით არის, რომ გავიაზროთ. და, ну, ასე გაყოფილი 20-ზე მომწერს 5-ს, ანუ ტალღის სიგრძე იქნება 5 მეტრი. ეს ამᱫერად მარტივად შეიძლება გავარკვიოთ სიჩქარით და სიხშირით, როგორია ტალღის სიგრძე და პერიოდი ხომ საერთოდ უფრო მარტივად გასარკვევი არის, იმიტომ რომ ვიცი რომ პერიოდი არის ერთი გაყოფილი სიხშირიზე და მაშინ თუ სიხშირე არის 20 ციკლი წამში, ან იგივე 20 ჰერცია, მაშინ პერიოდი იქნება, უბრალოდ, 1/20 წამი. არ დაგავიწყდეს რომ პერიოდი არის ჩვეულებრივი дроის ერთეულების მქონე СИД-ი.